ადამიანი ყოველდღე სარკის წინ რომ მოდის, ყოველთვის შეახსენდება თავისი ახალგაზრდობა, მეგობრებო. ყველა ფიქრობს, ნუ არავის არ უნდა რომ დაბერდე. მაგრამ ეს მუნების კანონია, ვინც მოვიდა, იმან წავიდე და უნდა დაბერდე კიდეც. მაგრამ ეს პროცესი, იმ პროცესის შენელება შეიძლება და ეს პროცესი, როცა ჩქარა მიდის, სტრესია, მეგობრებო, ოქსიდური სტრესი. ანთება შიგნით რომ მიდის სტრესის გამო. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ამ მიხახზე. ქართულად მე მგონი მიხახი ქვია, ინგლისურად კლოვ ეძახიან. ყოველდღე ორი ცალი ჩვენ რო ჭამო, რას აკეთებს ეს მარტო ორი ცალი? ან მაგის კი ხუნილი შეიძლება 2 გრამი დღეში მაქსიმალურია ადამიანისთვის. როგორ უნდა მიიღო, რა უნდა, როგორ უნდა ჭამო და რისთვის კარგია, ჩვენი ორგანიზმისთვის რა შედეგი აქვს, რომ ჩვენ ორი ცალი, მარტო ორი ცალი რო დაგეჭო ყოველდღე. ეს პირველი, მეგობრებო, აქ არის, მეგობრებო, იუგინოლი, ერთ-ერთი ანტიოქსიდენტია, ძლიერი ანტიოქსიდენტი, რომელიც შეანელებს დაბერების პროცესი, მეგობრებო. რომელი მარტო დაბერების პროცესი როგორ ანახე, ჩვენ მივდივართ საცობია, იქ ადამიანი იგებს სტრესი, ზოგი ადამიანი სამსახურშია, ის სამსახურში პრობლემებია, ზოგი ადამიანი სახლშივე პრობლემა, ადამიანი არ არსებობს ერთი ადამიანი, ვისაც ნებისმიერი დროს სტრესი არ აქვს. და ეს სტრესი აბერებს ადამიანის უფრო მალე, ვიდრე უნდა დაბერდე ადამიანი. აქ არის ანტიოქსიდენტი, მეგობრებო, რომელიც შეანელებს ჩვენი დაბერების პროცესს, რომელიც გამოჩდება სახეზე ადამიანს. თქვენ შეამჩნიეთ, ადამიანი როცა სტრესშია ან რამეზე გაბრაზებულია, უცბად შეიცვლება სახე. ეს სტრესია, მეგობრებო, ოქსიდური სტრესი. ახალგაზრდა მედიცინში, მეგობრებო, კრემებში შედის ეს ანტიოქსიდენტი, მიგებულია იგივე ბუნებრივი საშუალებით, მაგრამ კომპანიებმა აიგოთ იდეა, დააპატენტებს და უკვე კრემები იყიდება, რომელიც ჯვირიგის და სახის პროცედურებს ატარებენ. იგივე შეგიძლია თქვენ ორი ცალი მიხაკი, მეგობრებო, არაფერი არ მიდის, შეგიძლია წყალში მოხარშო, დალიე წყალი, ან მარტო პირდაპირი ესე რომ დაგეჭო ყოველდღე, ესეთაც შეიძლება. მიხაკი, მეგობრებო, არეგულირებს ჩვენი გვიძლის ირგვლივი კედელი რო არის. ხანდახან გახდება გვიძლი ცხიმიოვანი, ხანდახან მეტია ცხიმი. ეს ცხიმი კი არ არის ჩვენ რო ვჭამთ, არა, მეგობრებო, ალკოჰოლის გამო, ცუდი საჭმელების გამო, ბევრი შაქარიანი პრობლემების გამო, დიაბეტის გამო, ათასი პრობლემებია ადამიანს, როცა გვიძლი გახდება ცხიმიანი, დაგროვდება ცხიმი. დღეს ახალგაზრდა ცხოვრებაში ბევრი ადამიანს აქვს, მედიკარ გააკეთე ანალიზი, პრობლემა არაფერი არ აქვს, მაგრამ გამოვიდა ცხიმიური გვიძლი. გარე კედელს არეგულირებს, ანუ ჩვენი გვიძლის ცხიმიანობას არეგულირებს 2 გრამი მიხაკი დღეში, მეგობრებო. ართარაიტის, ვისაც აქვს ძვლების პრობლემა, მეგობრებო, სიბერისკენ რო ადამიანი მიდის, ძვლების პრობლემა ყველას აქვს, მუკლების ტკივა, მეგობრებო, მიხაკის ძეთი შეგიძლია მიხაკის ძეთით დაამასაჯო ის ადგილი, სადაც ტკივა. ეს არის ტკივილის გამაკუჩებელიც, მეგობრებო. იგებს ადამიანი შიგნით, მაგრამ თუ არის სადმე ტკივნეული, იკიდება მაგის ძეთებიც, არის ძალიან ძლიერი, უნდა გამოიყენო გარეთ მაგის ძეთი. მაგის ძეთის დალევა რეკომენდებული არ არის. გარეთ შეიძლება ნებისმიერი ადგილზე, თუ შეიძლება ბავშვზე ან დიდი ადამიანი როცა ტრავმას იგებს, გარედან შეიძლება მაგის მასაჯი გაკეთება. არის ძვლებისთვისაც კარგია და იმ ძვლის ანთების პროცესი თუ არის სადმე, ართარაიტისის პრობლემა, იმასაც მაგრად მოუხდება. არის გამოკლებები
Chatare buli me gobrebo Adamiani rotsa kovel dgeuri sachmelepshi igeps mikhaki dgeshi ori tsali im adamian sak kibos sachi namdgo datsuli organizmi anu rotsa kovel duge igeps sachmelshi nebis meri sachmelshi sheidleva mi igot me gobrebo indoetsi da tsinetsi orive kvekanashi sachmelepshi midis es magrat pirvelat Cinelebma moigot Mihakis. Mere da mere chamovida kultura indoechis da ori kvekanashi kargat aakes migebuli sunelebshis da sachmelshis. Da kibos naklebobats ofitsialuri gamokolebebit aris megobrebam orive kvekanashi. Imito sheidleba tkvens miigo koveldgeurat konde tkveni kukhnashi miiget nebismeri dros sachmelshi da tkven iknebit datsuli Cronicului dava de bebis ganat. Adamians roța kbilebis problema, grzilebis problema, megobrebo, roța sitzkli modis, an piridan sudisuni modis. Pirveli ramea, megobrebo, tveni oraluri higiene bistuis. Tven segidlia, tven roga aketeps kbilis pasta, nebismeri drosro hekaps kbilebi, magisi pkunili ga akete ertat. Da pruie, magis pkunili konde, tskalci, aurie cota, da pirci ga acere. Sami otki zer gamo avlet, da sami otki dgis mere nahe, piridan sasiamovno sunni mova, magis sunni, zan sasiamovno sunnia. Parfumepsits ikeneben am mihaks megobrebu. Piris, tsudi sunis, sacinam dgoa, bunebrivi shashvalebit, romelis, gverdis movlenis efekti tsara, bolo megobrebu. Meore tipis diabeti ro akademians im adamianis tu sauketesoa im adamian ma migot koveldge maximum 2 grami aregulureps insulinis done rotsa araketeps chveni pancreas insulinebi insulini imdenit romdenis tsirdeba meore tipis diabetshi ekhmareba mikhaki aregulureps im insulinis dones megobrebo. Ekhla bolos megobrebo, rogor unda miugo chven es mihaki. Koveldge megobrebo, shegizlia pirdapir migebats dageje ori tsali tu arada ertat da khuli khonde shenakhuli containershi da tveni problemis mikhedvit shegizlia gamoikeno. Adamiani visats ak შებერილობის პრობლემა იმ ადამიანმა გამე ძილისთვის შეგიძლია აი ესე პატარა 2 გრამი თბილ წყალში აადუგეთ და დალიე მაგრამ ორი შემთხვევაში არ უნდა დალიოს ან არის პექზიმე ხალი ან არის ძუძუზე თუ აწევს ბავშვებს ანუ აძლევს ძუძუ ამ ორი შემთხვევაში არ უნდა აიგო იმიტომ ეს ანტიოქსიდენტი კი არის, მაგრამ ამ ანტიოქსიდენტის იმ დროს, როცა ბავში ძუძუზეა, შეიძლება ტოქსიკური ეფექტი მისცემ მეგობრებო. იმედია მოგეწონება ეს ვიდეო, ჩვენი კუქნაში არის ჩვენი საშუალებები, რომელიც შეიძლება ჩვენ ჯამთელი იყო, გამოძიარეთ მეგობრებში, გამოიწერე არქი, ბედნიერად იყავით და ჯამთელად იყავით.